დღის აქტუალური თემა. მოგესალმებით კიდევ ერთხელ რადიო იმედის ეთერში გრძელდება დღის არხი სტუდიაში მუშაობ ნინი ხუგაშვილი და გადაცემის ამ ნაწილში ტრადიციულად მნიშვნელოვან და აქტუალურ საკითხებზე ვსაუბრობთ. როგორია საქართველოს ნატოში გაწევრიანების პერსპექტივა და რა გამოწვევებია ზოგადად ქვეყნის წინაშე იქნება მთავარი სასაუბრო თემა დღეს ანალიტიკური ორგანიზაცია ჯეოქეისის თავმჯდომარის მოადგილე გიორგი გეგეჭკორი სტუდიაში. მოგესალმებით ბატონ გიორგი, უღრმესი მადლობა მინდა გადაგიხადოთ გადაცემაში სტუმრობისთვის. ნინი, მოგესალმებით პირველ რიგში მადლობა მოწვევისთვის, მივესალმებ თქვენ რადიო მსმენელებს და ასევე Facebook Live-ის მაყურებლებს. ასევე შევახსენებ ცხადია ჩვენს მსმენელებს რომ არა მხოლოდ მოსმენა, არამედ ყურებაც შესაძლებელია რადიო იმედის live streaming-ის მეშვეობით, რომელიც ხორციელდება რადიო იმედის ოფიციალურ Facebook ვერზე, ასევე პორტალებზე imedi.gi, myvideo.gi და მაგდის IP ტელევიზიის 53 არხი არის მოწოდებული სწორედ ამისთვის. უშუალოდ ვიდრე ვისაუბრობ პრობლემაზე, რომელიც ერთ-ერთი უმნიშვნელოვანესია ჩვენი ქვეყნისთვის, გამოწვევებზე და პერსპექტივაზე, რომელიც მრავალი წელია განხილვისაგანია და ბოლო პერიოდში კიდევ უფრო აქტუალური ხდება. ცნობილი მიმდინარე მოვლენებიდან გამომდინარე ცხადია. მე ყურადღება გავამახვილოთ თქვენი ორგანიზაციის შესახებ, რომელიც არის ახალი არასამთავრობო სექტორის ჭრილში, არის თუ არა არასამთავრობო სექტორი, ანალიტიკური ორგანიზაცია ჯეოქეისი, რა არის თქვენი საქმიანობის ძირითადი მიმართულება, რა არის მთავარი მიზნები და რაზე ხართ ფოკუსირებული? პირველ რიგში საკმაოდ რთულ თემას შეეჭიდეთ, როდესაც ნამდვილად რთული თემა არის გამომდინარე იქედან, რომ ჩვენი ქვეყნის განვითარებადი და წინსვლადი დინამიკა მოითხოვს ბევრი სხვა ქვეყნის მიერ აწუყვე ადაპტირებული პრაქტიკის განერგვას. არასამთავრობო სექტორი ზოგადად ჩვენთან აქტიურად მოღვაწეობს უკვე მრავალი წელია, ხოლო დასავლეთ და დასავლურ კულტურას რო შევხედოთ, პოლიტიკურ კულტურას, იქ არასამთავრობო სექტორი არის უბრალოდ ფორმატი და ფორმაცია და იყოფა სხვადასხვა ტიპის განხრებად და სხვადასხვა ტიპის ორგანიზაციებად. მათ შორის არის ძალიან მნიშვნელოვანი ტიპის და სახის ორგანიზაცია, ეს არის ეგრეთ წოდებული think tank-ი, რომელიც ჩვენთან დამკვიდრებული ტერმინი არ გახლავთ. ჩვენი ერთ-ერთი დასაწყისი სურვილიც არის, რომ დავამკვიდროთ ეს ტერმინი და ფართო საზოგადოების ეს არის საქმიანობის მიმართულება, თუ ეს პლატფორმა, როგორ განიხილება და რას პლატფორმა და ნიშნავს? აგრეთვე ქართულად რო გადმოვთარგმნოთ, ეს არის აზროვნების ჭურჭელი, ანუ think არის ჭურჭელი, think შესაბამისად ფიქრი და აზროვნება. აზროვნების ჭურჭელი, როდესაც ვლაპარაკობთ think tank-ზე, ეს არის ორგანიზაცია, რომლის მთავარი ფოკუსი და მთავარი ყურადღება არის მიმართული ქვეყანაში და სახელმწიფოში მიმდინარე და არა მარტო მიმდინარე, არამედ სამომავლოდ განსახორციელებელი საკითხების სწორ ანალიზზე, კვლევაზე და ამ კვლევაზე დაფუძნებული შედეგების სწორ კომუნიკაციაზე. როდესაც უყურებთ, თქვათ, ამერიკის შეერთებული შტატები არის ამ პრაქტიკის ძალიან ესეთი სერიოზული მიმდევარი. ჩვენ, რა თქმა უნდა, გვაქვს ურთიერთობა დასაწყისი ურთიერთობის იმ მნიშვნელოვან ორგანიზაციებთან, ვისთვისაც უცხო არ არის ესეთი ტიპის საქმიანობა და გამომდინარე მათი პრაქტიკიდან შეგვიძლია ვთქვათ, რომ საქართველოში ჯერჯერობით ფეხი ვერ მოიკიდა ასეთი ტიპის ორგანიზაციამ. რატომ, როგორ ფიქრობთ? როგორ მომენტია, გამომდინარე იქიდან, რომ მცირე რიცხოვანიერი ვართ და ფოკუსირება ხდება იმ მსხვილ საკითხებზე, რომელიც თქვათ იმ კონკრეტულ ჭრილს და იმ კონკრეტულ მომენტში არის მნიშვნელოვანი. დღის თემებზე ვახდენთ ფოკუსირებას და ნაკლებად დიახ, ანუ think tank-ის მთავარი ამოცანა არის, რომ შევხედოთ კვლევითი ინსტიტუტი და კვლევაზე დაფუძნებული ანალიზი და შემდგომ ამ ანალიზის სწორი კომუნიკაცია, რაც საუბრის დასაწყისში თქვი, არის აუცილებელი გადაწყვეტილების მიმღები ორგანოების, ანუ ჩვენი სახელმწიფო, როგორც მრავალი სხვა დემოკრატიულად განვითარებადი ქვეყანა დაფუძნებულია ხელისუფლების სამშტოზე. ქვეყნის საგარეო პოლიტიკა იქნება საქმიანობის ერთ-ერთი მიმართულება, თქვენი რა არის ის, თქვათ, მიმართულებები, რაზეც აქცენტს გააკეთებთ, სად იმუშავებთ, რა საკითხები იქნება თქვენი ყურადღების ფოკუსში? პირველ რიგში ეს არის სახელმწიფოსთვის მნიშვნელოვანი და ზოგადად სამომავლოდ განვითარებაზე ორიენტირებული ანალიზი, ანალიტიკა, კვლევა. არა მხოლოდ პოლიტიკა? არა, რა თქმა უნდა, ჩვენ პოლიტიკური ორგანიზაცია არ ვართ, ეს არის შესაბამისად არასამთავრობო ორგანიზაციას, ანუ ფორმატი არის არასამთავრობო ორგანიზაციის, უბრალოდ არასამთავრობო ორგანიზაცია ჩვენთან დამკვიდრა როგორც რაღაც საერთო სივრცე. ეგ გამოყოფილი ესეთი ტიპის ორგანიზაციები ჩვენთან უფრო ნაკლებად არის არასამთავრობო განხილულები არიან როგორც რაღაც საერთო ერთობა. ჩვენი სურვილი არის, რომ
ეს think tank-ი და ანალიტიკური ჯგუფი, დასაწყისში შეგვიძლია უფრო მარტივად გასაგებია იყოს პარტნიორებისთვის ანალიტიკური ჯგუფი დავარქვათ, მაგრამ ეს არის კლასიკური think tank-ი, რომლის მთავარი ამოცანა არის შეაფასოს სახელმწიფოს განვითარება გრძელ ვადაში. რა საჭიროებები არის? Რა თქმა უნდა, დღეს ჩვენს რეალობაში არის ორი ყველაზე მნიშვნელოვანი სფერო. ეს არის ეკონომიკური სფერო და მისი განვითარება და უსაფრთხოების სფერო. შესაბამისად, თქვენ დასაწყისში ახსენეთ ანონსის სახით ჩვენი ხვალინდელი დაგეგმილი ღონისძიება, რომელიც ეხება ნატოს და ნატოში ინტეგრაციას, რომელიც არის ჩვენთვის ყველაზე მნიშვნელოვანი სახელმწიფოებრივი უსაფრთხოების პლატფორმა, რომელშიც გაწევრიანება სურს უკვე ძალიან დიდი ხანია. ეკონომიკური ჭრილიც, რა თქმა უნდა, იქ უკვე ჩაშლა ხდება სხვადასხვა ტიპის მიმართულებზე, იქნება სოლის მეურნეობა, ტურიზმი, ინვესტორების მოზიდვა თუ ასე შემდეგ. მნიშვნელოვანი არის, რომ შეაფასო შენი საკუთარი თავი და პოზიციონირება ქვეყნის ჭრილიდან დღეს სათხარ და სად გინდა იყო 5 წელიწადში. ზოგადად თუ დავინახავთ ჩვენი ქვეყნის განვითარების დინამიკას, აუცილებელია, რომ აზროვნების და კვლევის ნაწილი იყოს შეჯერებული და თითქმის მათემატიკურ სიზუსტემდე მიყვანილი ანალიზის შედეგად მიღებული გადაწყვეტილების განიხილავთ მთავარ პარტნიორებად თქვენ აღნიშნეთ საერთაშორისო გამოცდილება ახსენეთ ამერიკას, რომელიც ძალიან ხშირად ამ ტიპის ორგანიზაციების რეკომენდაციებს ითვალისწინებს, ცხადია ავტორიტეტიდან და გავლენიდან გამომდინარე, ხო? სად ხედავთ საკუთარ თავს? პირველ რიგში ჩვენ ვართ ღია და სამოქალაქო საწყისებზე დაფუძნებული ორგანიზაცია. ჩვენი სურვილი არის, რომ წარსდგეთ საზოგადოების წინაშე იმ ანალიტიკით და იმ კვლევით, რა თქმა უნდა, ეს კვლევები ერთმანეთისგან განსხვავებული იქნება, ეს არ იქნება რაღაც ერთი ჩაკეტილი სივრცე, როგორც ვახსენე, ორი მთავარი სათაური აქვს ჩვენ სახელმწიფოებრივ განვითარებას, ეს არის ეკონომიკური განვითარება და ეს არის უსაფრთხოების ნაწილი. თანამშრომლობის ნაწილში ჩვენ გეგმავთ თანამშრომლობას პირველ რიგში იმ ავტორიტეტულ უცხოურ ორგანიზაციებთან, რა თქმა უნდა, ეს გულისხმობს თითოეულ იმ ჩამოყალიბებულ და განვითარებულ think tanks, რომელიც მოღვაწეობს, ეს იქნება ამერიკაში, ევროპაში და არა მარტო. ასევე აღმოსავლეთ ევროპაშიც ფეხი მოიკიდა ამ კულტურამ think tank-ის და ამიტომაც აუცილებელია, რომ ჩვენი თანამშრომლობა ყოველთვის ჩვენი სურვილი დღეს, როდესაც გადავწყვიტეთ, რომ ამოგვეწყო ეს ჩვენ სამოქალაქო საწყისებზე დაფუძნებული საქმიანობა, ჩვენ ვითარდებით მიუხედავად იმისა, რომ რაღაცა გზა გვაქვს დასახული, ეს გზა, რა თქმა უნდა, არის გასავლელი და ამას მარტო ვერ გაივლი, როდესაც საქმე ეხება მნიშვნელოვან ანალიზს, კვლევას და ამ კვლევის შემდგომ გამყარებას შენი რეპუტაციით, რა თქმა უნდა, თქვენ როგორც ახსენეთ, რეპუტაცია და ის კრედო ეგრეთ წოდებული დასაგროვებელი, ან ჯერ კიდევ დაგროვის პროცესში ხვდები ვისთან უნდა ითანამშრომლო, რა თქმა უნდა, დასავლური ტიპის ორგანიზაციების გამოცდილების გაზიარება არის ყველაზე მნიშვნელოვანი ჩვენთვის. როგორ ფიქრობთ, რამდენად აქვს ეს თქვათ პოლიტისტებლიშმენტს იმის სურვილი, რომ გაიზიაროს გამოცდილება? ეს როგორ მომენტია, ზოგადად როგორია ფონი? დარწმუნებულები ვართ, რომ მათთვისაც საჭირო იქნება, საინტერესო იქნება და რაღაც მომენტში გახდება აუცილებელი კვლევაზე და მე ვახსენე მათემატიკური სიზუსტე, რა თქმა უნდა, ყველაფერში მათემატიკური სიზუსტეს ვერ მიაღწევ, მაგრამ როდესაც საქმე ეხება ეკონომიკას, როდესაც საქმე ეხება შორს მჭრეტვალ გათვლას, ქვეყნისთვის რა არის მნიშვნელოვანი, აქ რა თქმა უნდა შეცდომის უფლება ძალიან მცირეა და თითქმის არ არის მიზანშეწონილი, რომ შეცდომა გათვალო, პირიქით შეუცდომლად უნდა შეაფასო შენი ქვეყნის განვითარება. თუმცა გამოცდილებიდან გამომდინარე, კრიზისების მართვის მინიმუმ გეგმა შესაძლებელი არსებობდეს ამა თუ იმ გართულების შემთხვევაში, რა შეიძლება იყოს გონივრული ნაბიჯი იმისთვის, რომ კრიზისი გაართვა თავი, ან მინიმუმ არ წარმოიშოს. თუ არ წარმოიშოს, ყველაზე კარგი ვარიანტია, ასე ვთქვათ, ხო? ცხადია. თუმცა თქვენი საქმიანობის ძირითადი მიმართულება არის დაფუძნებული პრობლემის დანახვაზე საზოგადოებისთვის, ანუ რა არის არსი პრობლემის როგორი არსებული რეალობა და რა გზას უღმესმეტლობა, რა გზას თავაზობთ გადაჭრისთვის, რა არის მთავარი, რაც უნდა უთხრათ ამით საზოგადოებას? რას მიიღებს საზოგადოება თქვენი საქმიანობით? ყველაზე მნიშვნელოვანი ეს მე არ მეკუთვნის ეს სიტყვები, ეს ვერ ვიხსენებ ვისი სიტყვებია, მაგრამ დამკვიდრებული ტერმინია პრობლემის გადაჭრის ნახევარი გზა არის პრობლემის იდენტიფიცირება. ხადია. როდესაც ხდება პრობლემის იდენტიფიცირება, შემდგომ ყველა ჩართული რგოლი ახდენს ადეკვატურ რეაგირებას, როდესაც ხედავ ამ პრობლემას. ჩვენი მთავარი მიზანია, რომ გამოვიკვლიოთ, რა არის პრობლემა
არა მარტო პრობლემა, არამედ წინსვლა სად არის ქვეყანაში და სამომავლოდ შევაფასოთ ის რისკები, რაც თქვენ ახსენეთ, რაც შეიძლება ეკონომიკურ ჭრილში, უსაფრთხოების ჭრილში და არა მარტო არსებობდეს, ზოგადად, რა თქმა უნდა, გეგმა და იდენტიფიცირება უნდა ხდებოდეს ანალიზზე და კვლევაზე დაფუძნებით და არა ერთი ინდივიდის, არა ერთი ინდივიდების ჯგუფის, არამედ ქვეყნისთვის მნიშვნელოვანი განვითარების მქონე რატომ ჯეოქეისის კონკრეტული მაგალითების განხილვა იქნება ერთ-ერთი მთავარი იმისთვის, რომ ისწავლოთ და გავიაზროთ და გავიზიაროთ გამოცდილება თუნდაც. ჯეოქეისი ეს არის ინგლისური ტერმინი, ჩვენ შევწყით, ჯეო გამომდინარე იქიდან რომ ჯორჯია ინგლისურად, case ეს არის საკითხი, ანუ ქართული საკითხი ასე ითარგმნება. ეს მოიცავს ყველა იმ სეგმენტს, რომელზეც ჩვენ დღეს გვეგმავთ რომ იმუშაოთ, ან ხვალ შეიძლება მოგვიწეს, რომ ჩვენი საკითხი ჯერ კიდევ ხე ისტორიას რო გადავხედოთ, სულხან-საბა ორბელიანის სურვილი იყო, რომ ევროპაში ინტეგრირებული იყო საქართველო და იმ პერიოდიდან მოყოლებული ჩვენი საკითხი დგას ზოგჯერ მცირე დოზით, ზოგჯერ მომატებული დოზით, საერთაშორისო პლატფორმაზე ჩვენი სურვილია, რომ ამ გლობალურ სამყაროში ინტეგრირებულად მოვახდინოთ ჩვენი განვითარება და შესაბამისად ჩვენი საკითხი არის მნიშვნელოვანი. კლასიკური ფორმით შევარჩიეთ, მაგრამ ასე მოუძებნეთ ისეთ სახელი, რომელიც ძალიან ისეთი მოსახვედრი არის, ან მოხდება, როდესაც დაინახავს განსხვავებული და არ არის რაღაც ანალიტიკური ჯგუფი და ასე შემდეგ, რომელიც იქნება უბრალოდ ტერმინის გადამღერება. ეს არის ჩვენი თავისუფლ ბარათი. არა შეეხება ღონისძიებას, რომელთაც უნდა წარსკეთვალ საზოგადოების წინაშე, ეს არის დისკუსია თემაზე საქართველოს გაწევრიანების პერსპექტივა ნატოში და გამოწვევები. რა იქნება დისკუსიის მთავარი ფორმატი, ვის შეუძლია იყოს მასში ჩართული. რამდენად არის თქვენი ორგანიზაცია მზად იმისთვის, რომ მიიღოს ახალი, ვთქვათ, სახეები ადამიანები, რომლებსაც სურთ იყვნენ ჩართული საქმიანობით ამ მიმართულებით. მსმენელია ხაზე, როგორც მეუბნებიან და გვაქვს შესაძლებლობა მოვისმინოთ მისი მოსაზრებაც, მოგესალმებით, გისმენთ. გამარჯობათ, მოგესალმებით. თქვენ აღნიშნეთ, თქვათ, მაგალითად, ევროპაში ჩართულობა და ევროპაში ინტეგრირება და აი თვითონ ევროპა რამდენად სად არის მიიღოს საქართველოს თავის წევრობა, რომ ესე გახდეს მისი წევრი, ერთ-ერთი შემადგენელი ნაწილი და რამდენად არის მზად ევროპა საქართველოს მისაღებად, კი ბატონო. ვიცით, რომ რა დღეში ჩავარდა ევროპა, როდესაც ის ევროკავშირი მოდით გაფართოვდა ამდენად და მეორე კიდე ნატოში ინტეგრირებასთან დაკავშირებულება და უსაფრთხოება. აი თვით მოსახლეობის ადგილობრივი მოსახლეობის კვლევა თუ ჩატარებულოდა ზუსტად ვიცით თუ არა. აი მაგალითად ვეპყრობით ეგეთ MBS-ის თუ სხვა დასავლეთის ორგანიზაციის კოლხარა მათი კვლევის შედეგი და მიღწეული შედეგი, რომელსაც ვანახები, ეს უფრო მიზანია თუ რეალურობა. კი ბატონო. ადგილზე თუ ხდება კვლევები. უღრმესი მადლობა. უღრმესი მადლობა. რამდენი შეიძლება იყოს თქვენი საქმიანობის მიმართულება სწორედ აღნიშნულიც, რამდენი ელოდება ევროპა საქართველოს და შემდგომ უკვე რეკლამის შემდეგ დავუბრუნდეთ. ერთი საკითხი მოკლედ გაგცემთ. მადლობა პირველ რიგში მსმენელს შეკითხვისთვის. ეს რა თქმა უნდა, ერთ-ერთი მთავარი შეკითხვა არის, რამდენად არის ევროპა ჩვენთვის მზად. ესეც კვლევის საგანი არის. რა თქმა უნდა, ნატოში ინტეგრაციაც არის სიღრმისეული ანალიზის ღირსი. მზაობას რაც შეეხება ამაზე ზაპასუხი დღეს მე პირადად არ მაქვს, არც ჩვენ ორგანიზაციას, სწორედ ამიტომაც შევიკრიბეთ, ამიტომაც დავაფუძნეთ ისეთი ტიპის ორგანიზაცია, რომელიც აი ესეთი ტიპის შეკითხვებს გასცემს კვალიფიციურ პასუხს დაფუძნებულს კვლევაზე, დაფუძნებულს ინფორმაციას და ამ ინფორმაციის სწორ შეწონვაზე და ანალიზებას. უღრმესი მადლობა. ანალიტიკური ორგანიზაცია ჯეოქეისის თავმჯდომარის მოადგილე გიორგი გეგეჭკორი რჩება სტუდიაში ჩვენთან სტუმრად და გაცემის მეორე ნაწილში ვისაუბრებთ უკვე კონკრეტულად იმ ღონისძიების შესახებ, რომლის ფორმატშიც და ფარგლებშიც გაიმართება დისკუსია თემაზე საქართველოს ნატოში გაწევრიანების პერსპექტივა და გამოწვევები. დღის აქტუალური თემა. რეკლამის დრო რადიო იმედზე. ყველა ოჯახს თავისი რიტმი აქვს, ისევე როგორც პრესას. ცხოვრების 8 წელს აბაზანაში ატარ. აქედან 3 შხაბის ქვეშ, 5 წელს ჭამაში, 1 კი საჭმლის მომზადებაში, 26 წელი გრძელობს. მაგალითად, შენ რადიოს მოსმენაში საშუალოდ 2 წელს ატარებ. კიდევ ერთობი, დირი, იცინი. ცხოვრების უმეტეს ნაწილს სახლში ატარებ. გაატარე ის განსაკუთრებული. მწვანე ქალაქილისზე. ლადო ათანელი, 30 წელი სოფიო საოპერო სცენებზე, 30 ოქტომბერს 19 საათზე, თბილისის ოპერისა და ბალეტის თეატრის სცენაზე.
ნევროზალი მოგიხსნით ამ პრობლემებს. უხასიათობა, შფოთვა, ნევროზი, მოუსვენრობა, გაღიზიანება, ძილის მოშლა, ემოციური დაძაბულობა და სტრესისგან გამოწვეული სხვა ნებისმიერი მდგომარეობა. ნევროზალი მოგიხსნით სტრესთან დაკავშირებულ პრობლემებს და დაგიბრუნებთ ცხოვრების ხალისს. ნევროზალი დამზადებულია საფრანგეთში. გამოყენების წინ გაეცანის ინსტრუქციას გვერდითი მოვლენების შესახებ დეტალური ინფორმაციის მისაღებად მიმართეთ ექიმს. იმ გზავრებ მშვიდად. შეიძინეთ ეგეტაში იტალიური აკუმულატორების პრემიუმ ბრენდი ფიამი 20%-იანი ფასდაკლებით. ეგეტა შენთან ერთად უსაფრთხოებისთვის. 2-26-44-44. განსაკუთრებული შეთავაზება ლიბერთის სოციალური ბარათის მფლობელებს. ფარმადეპოში გადაიხადეთ ლიბერთის სოციალური ბარათით და ყოველდღიურად მიიღეთ საუკეთესო ფასი გულსისხლძარღვთა, ძვალკუნთოვან, დიაბეტურ, ენდოკრინულ, ანტიკოაგულანტურ და ოფთალმოლოგიურ ჯგუფში შემავალ მედიკამენტებზე. ფარმადეპო ადგილი, სადაც ფარმაცევტი თქვენს ჯანმრთელობაზე ზრუნავს. 2-3-5-9 რადიო იმედის სარეკლამო სამსახური. არასრული საათის სპონსორია ტეტესეპტი. დღის აქტუალური თემა. მოგესალმებით კიდევ ერთხელ ღიეთში გრძელდება დღის არხი და გაცემის ამ ნაწილში ჩვენ ვისაუბრებთ საქართველოს ნატოში გაწევრიანების პერსპექტივის შესახებ. არსებული რეალობა როგორია, ცხადი არის მნიშვნელოვანი და გაცემის სტუმარ მოგვითხრა პირველ ნაწილში, რომ ეს არის კვლევის მთავარი საგანი და რა გამოწვევების წინაშე ამ ეტაპზე ქვეყანა. ანალიტიკური ორგანიზაცია ჯეოქეისის თავმჯდომარის მოადგილე გიორგი გეგეჭკორი გახლავთ გაცემის სტუმრად. მოგესალმებით კიდევ ერთხელ და გიხდით უღრმეს მადლობას მოგზაინებისთვის. ორგანიზაცია ჯეოქეისი ახლახანს დაფუძნებული ორგანიზაცია, რომელსაც აქვს ძალიან ნათელი მკაფიო მიზნები და გისურვებთ წარმატებას ცხადია, რადგან საქმიანობის მიმართულება, რომელზეც თქვენ საუბრობდით, არის ერთგვარი დეფიციტი ამ მიმართულებით ჩვენს ქვეყანაში და ძალიან მნიშვნელოვანია ვიცოდეთ რა ხდება ამ თვალსაზრისით. მნიშვნელოვანია ვიცოდეთ პრობლემის არსი, ვიცოდეთ რა მდგომარეობა ქვეყანაში და როგორ შეიძლება გამოვასწოროთ არსებული ვითარება. მსმენელმა დაარეკა პირველ ნაწილში, რომელსაც დასვა შეკითხვა, რომელიც რეალურად შეიძლება იყოს მართლაც კვლევის მთავარი საგანი ამ მიმართულებით ევროპაში ინტეგრირების თვალსაზრისით. ხვალ თქვენ მართავთ დისკუსიას თემაზე ნატოში საქართველოს გაწევრიანების პერსპექტივა და გამოწვევები. ვინ მიიღებს ამ დისკუსიაში მონაწილეობას? რა ტიპის ფორმატში განიხილება და რას მივიღებთ შედეგად ამ ღონისძიებით? მოგესალმებით კიდევ ერთხელ. როგორც აღნიშნეთ, ჩვენი ხვალინდელი ღონისძიება არის დაგეგმილი ამ ნატოში გაწევრიანების თემასთან დაკავშირებით. ეს არის არაფორმალური შეხვედრა, რომელიც ჩვენ გადავწყვიტეთ, რომ ჩაგვენიშნა გამომდინარე იქედან, რომ ორგანიზაცია ახლახანს დაფუძნდა. ჯერ ჩვენ რიგი სამუშაოები გვაქვს გასაწევი იმისთვის, რომ ფართო სპექტრი მოვიცვათ და ესეთი ფართო სახის ღონისძიება დავგეგმოთ. ეს არის ვიწრო წრეში დაგეგმილი ღონისძიება, რომლის მთავარი არსი არის საუბრის დაწყება. დარგის სპეციალისტები, დარგის სპეციალისტები, რა თქმა უნდა, მოწვეული სტუმრები იქნებიან ნატოზე მომუშავე ადამიანები, ეს იქნება მათ შორის სამთავრობო სექტორიდანაც მოვიწვიეთ სტუმრები, იმედი მაქვს, რომ ისინი მოახერხებენ და დაესწრებიან ამ ღონისძიებას. ეს არის არაფორმალური საუბარი, ეგრეთ წოდებული სალონური შეხვედრა, რომლის მთავარი არსი არის ჩართული რგოლების ერთმანეთთან კომუნიკაცია. გარდა იმისა, რომ ამის პრობლემას ხედავთ დღეს თქვენ? პრობლემა, რა აუცილებელი არ არის პრობლემა დაინახო, რომ რაღაცის სურვილი გაგიჩნდეს. ნატოში ინტეგრაცია ქვეყნისთვის არის ძალიან მნიშვნელოვანი სამხედრო პოლიტიკური მიზანი. შესაბამისად, ვერასოდეს ვერ იქნება საკმარისი რაოდენობით დისკუსია და საკმარისი რაოდენობით განსჯა ამ თემაზე, სანამ ჩვენ არ გავხდებით ნატოს წევრი. კი ბატონო, თუნდაც მსმენელის შეკითხვაც ადასტურებს. ამას უნდა თუ არა ქართულ ხალხს ნატოში ინტეგრირება, რადგან დღეს ამდენი წლის შემდეგ კიდევ ისმევა მსგავსი ტიპის შეკითხვა. შესაბამისად ნიშნავს, რომ ეს არის თემა, რომელზეც არა მხოლოდ სამთავრობო სტრუქტურებს აქვს საკმაოდ ბევრი სამუშაო. ნამდვილად. განსჯა და საუბარი არის საწყისი ეტაპი ხანგრძლივი კვლევის და ყველა შეკითხვაზე პასუხის გაცემის. მსმენელი, რომელიც პირველ ნაწილში დაგვიკავშირდა დასვა შეკითხვა, რამდენად არის მზად ევროკავშირი და რამდენად არის მზად ნატო მიიღოს საქართველოს როგორც თავისი წევრი, სრულფასოვანი წევრი. ჩვენ უბრალოდ მინდა დავაზუსტო შეძლებს დაგვარად პასუხი მსმენელის შეკითხვაზე, რამდენად არის ევროკავშირი მზად. ევროკავშირმა ნაწილობრივი მზადყოფნა გამოთქვა, როდესაც ჩვენ მივიღეთ ასოცირების ხელშეკრულებაზე დასტური და ხელმოწერა და ვიზა ლიბერალიზაცია.
შესაბამისად ევროპას აქვს მზაობა. ეს არის ევროპას სამხედრო ორგანიზაცია არ არის, სამხედრო პოლიტიკური, ნატოს რაც შეეხება სამხედრო პოლიტიკური ჭრილია და აქ უკვე სხვა ტიპის სამუშაოები არის განსახორციელებელი თვითონ ქვეყანაში. არ მინდა უხეშად გამომივიდეს, მაგრამ ნატოში წევრობა არ არის რაღაც წევრობის ბარათი, რომელსაც მიიღებ და ამით დასრულდება ყველაფერი. ეს არის პროცესი, რომელიც პირველ რიგში უნდა გაიარო, სანამ გახდები წევრი და შემდგომ შეინარჩუნო. ეს მოიცავს საზოგადოების თითქმის ყველა ფენას და სურვილს თითოეული მოქალაქის, რომ იყოს ნაწილი აი ამ დიდი უსაფრთხოების ხელშეკრულების, რომელსაც ქვია ჩრდილოატლანტიკური უსაფრთხოების ხელშეკრულება. ამაზე დისკუსია, როგორც ვახსენე, არასოდეს არ იქნება საკმარისი იმ მომენტამდე, სანამ ჩვენ არ გავხდებით სრულფასოვანი წევრი ამ ორგანიზაციის და შემდგომაც ამის შენარჩუნება არის საზოგადოების თითოეულ სეგმენტზე დამოკიდებული, იმიტომ რომ აუცილებელია ამის შენარჩუნება, ერთ-ერთი მიღწევა, მეორე შენარჩუნება. შენარჩუნება დამოკიდებულია იმ გავლენილ გზაზე, რომელსაც წევრობამდე გადის. ორგანიზაციები, რომლებიც მსგავსი ტიპის ანგარიშებს წარადგენენ, კვლევებს წარადგენენ და გასცემენ ცხადე რეკომენდაციებს, ძალიან ხშირად, არა ყველა შემთხვევაში ცხადე, მაგრამ ძალიან ხშირად ცალმხრივი მიმართულებით იკითხება ხოლმე როგორც ეს, თუმცა თუ გავითვალისწინებს, რომ ეს აქვს ორი მხარე, შესაბამისად დადებით და ნეგატიურ ჭრილში ან საფრთხეების ჭრილში რამდენად შეიძლება იყოს ფოკუსირებული და რამდენად უნდა გქონდეს თქვენი ორგანიზაციისგან მოლოდინი მსგავს ვთქვათ საკითხებზე. როდესაც ჩვენ საუბრობთ კვლევებზე და ახსენა რამდენიმე გავლენიანი ორგანიზაცია საქართველოში, რომელიც ამ მიმართულებით საქმიანობს და ატარებს მოსახლეობის კვლევას სხვადასხვა საკითხზე, მათ შორის მოსახლეობის მზაობის მაჩვენებელი ან მოწინააღმდეგე გარკვეულ პროცენტში ჩნდება ხოლმე ნატოსა და ევროკავშირში და ხშირად არ ხდება აფიშირება იმისა, რატომ არ შეიძლება სურდეს მოსახლეობას. ალბათ იმიტომ, რომ გარკვეული ტიპის საფრთხეებს შეიძლება ხედავდეს რიგ შემთხვევაში. რამდენ შეიძლება ამ მიმართულებითაც ვიხილოთ თქვენი საქმიანობა, რამდენ შეიძლება ვნახოთ სრული სურათი და არა მხოლოდ ერთი მიმართულებით გაშლილი. რა თქმა უნდა, მადლობა ასეთ საინტერესო შეკითხვისთვის. აუცილებელია რომ შეფასდეს სწორედ ის სეგმენტიც, რომელიც არ არის მომხრე ნატოში გაწევრიანების. მე თუ სწორედ მახსოვს გარკვეული პერიოდის წინ ჩატარდა რეფერენდუმი, ან არჩევნებთან ერთად იყო ჩატარებული, როდესაც თითქმის 70%-მდე იყო მოსურნე ნატოში გაწევრიანება, 60-ზე მეტი იყო, თუ მახსოვს სწორედ. ეს ალბათ 2006-2007 წელს ჩატარდა, თუ არ ვცდები, თუ ზუსტად მახსოვს, არ მინდა შეცდომა შევიყვანო ჩვენი მსმენელი. ქვეყნის გაცხადებული კურსი არის ნატოსკენ და ევროკავშირისკენ. რა თქმა უნდა, ამას ყავს თავისი მოწინააღმდეგეები, მომხრეები, 100%-იანი დასტური მხოლოდ დიქტატურის შემთხვევაში არის ხოლმე. აქედან 100%-იანი თანხმობა, რა თქმა უნდა, ვერ იქნება. თუმცა ჩვენ წვლილს შევიტანთ იმ საქმიანობაში, რასაც ქვია ინფორმირება დაფუძნებული კვლევაზე. შეიძლება ის სეგმენტი მოსახლეობის, ვინც დღეს არ ეთანხმება ნატოში გაწევრიანებას, საჭიროებს დამატებით ინფორმაციას თუ რა სარგებელი შეიძლება ქვეყანამ და პირადად ინდივიდმა მიიღოს. მე არ შემიძლია არ დავინახო ის პრობლემა, რომელიც თითოეულ მოქალაქეს აქვს ეგრეთ წოდებული de facto საზღვრის მიმდებარე ტერიტორიაზე, როდესაც საზღვარის მცოცავი ოკუპაცია, როდესაც მიმდინარეობს და როდესაც ნატოს წევრი ხარ, ანუ გავანებოთ თავი იმას, რაც განაცხადა რასმუსენმა მეხუთე მუხლის შესახებ და ასე შემდეგ. და მე ეცეც არის საკმაოდ პრობლემური, კი რა თქმა უნდა, ანუ პოლიტიკური შეფასებისთვის დღეს მე მგონი ჩვენი ორგანიზაციის მხრიდან არ იქნება მიზანი შეწყვეტილი საუბარი, უბრალოდ ზოგადად თითოეულ ადამიანს რა სარგებელი შეიძლება კონდეს ესეთი მსხვილი და ძლიერი ორგანიზაციებისგან, ეს რა თქმა უნდა საზოგადოებამ მისატანია და კვლევის და ანალიზის შედეგად არის შესაძლებელი, რომ კვალიფიციური პასუხი გასცე და არა შენი პირადი აზრი გაუზიარო. რა თქმა უნდა, ჩემი პირადი აზრი ჩემს პატივსაცემია, შეიძლება სხვისთვის იყოს პატივსაცემი, მაგრამ როდესაც ფაქტებზე მიდის საუბარი და ფაქტი არის ყველაზე ჯიუტი რამ, რაც შეგვიძლია რომ დაუდოთ თქვა ნებისმიერ მოსაუბრეს. მხოლოდ ამის შედეგად იქნება შესაძლებელი თითოეული მოქალაქისთვის უკეთესად გავსრულოთ. ეს არ ნიშნავს იმას, რომ 100%-იან თანხმობას მივიღოთ კიდევ ერთხელ 100%-იანი თანხმობა, თითქმის არსად არასოდეს არ არსებობს თუ არ არის დიქტატურა. იქაც შესაძლებელია უბრალოდ ხმამაღლა არ საუბრობენ ამის შესახებ, ბუნებრივია. მმართველობის ფორმა არის გაცხადებული, ცხადია, ისევე როგორც ქვეყნის პოლიტიკა, მიმართულება, საით მივდივართ და რა გვინდა, მივიღოთ რამდენიმე წელიწადში, თუმცა რამდენად მუშაობთ მისამ მიმართულად ეს ცალკე საკითხია, მაგრამ ამავე დროს მინდა გკითხოთ პირველი, მეორე, მესამე თემა, მაგალითად, რომელზეც გეგმავთ, რომ დაიწყებთ უკვე მუშაობას, რა საკითხები იქნება და ცხადია გაიცემეს არ დავასრულებთ ისე, რომ არ მოვისმინოთ თქვენი მთავარი მოსაზრება აღნიშნულ საკითხთან დაკავშირებით, რა მთავარ პერსპექტივებს ხედავთ და რა არის გამოწვევები. თუმცა მანამდე საკითხები, რომელზედაც გეგმავთ უკვე, რომ დაიწყებთ მუშაობას.
ჩვენ აქტიურად ვაწარმოებთ მოლაპარაკებას რიგ მკვლევარებთან, ვისთანაც სურთ თანამშრომლობა, ესენი ნამდვილად გამოცდილი და თავიანთ სფეროში სანდო პროფესიონალები არიან, ჩვენი სურვილიც არის, რომ კვლევა იყოს საფუძვლიანი და ჩატარებული ისეთი ადამიანების მიერ, ვისაც აქვს გამოცდილება და ვისაც აქვს ინტელექტუალური ბაგაჟი და შესაძლებლობა იმისა, რომ ეს კვლევა აწარმოოს. თუმცა კვლევა არის მთავარი ინსტრუმენტი, კვლევაზე დაფუძნებული ანალიზი შემდგომ უკვე გვაძლევს რაღაცა ტიპის პერსპექტივის დახატვის უნარს. რაც შეეხება თემას, ჩვენი ქვეყნის განვითარებისთვის დღეს არის ორი მთავარი თემა. ეს არის უსაფრთხოება და ეს არის ეკონომიკური განვითარება. და თითოეული სხვა საკითხი ასეთი ტიპის ორგანიზაციისთვის, როგორც ჩვენ ვართ, როგორცაც ჩამოყალიბდით, არის მოქცეული აი ამ ორი ძირითადი თემის ქვეშ. ვიწყებთ ნატოთი საუბარს, ვიწყებთ საუბარს ჩვენს პარტნიორებთან, სამომავლო თუ არსებულ პარტნიორებთან, უსაფრთხოების საკითხებით, მაგრამ ეს არ ნიშნავს იმას, რომ ჩვენ არ გადავინაცვლებთ ეკონომიკურ საკითხებზეც, არ გადავინაცვლებთ იმ ნაწილზე, რომელიც პოლიტიკური დღის წესრიგი განსაზღვრავს ყველა მიმართულებას და ცხადია ალბათ რთული იქნება უაროთ გვერდით. გეთანხმებით, უბრალოდ ჩვენ ზეპოლიტიკური ორგანიზაცია ვართ, აქედან გამომდინარე პოლიტიკური დღის წესრიგი ჩვენი კვლევის საგანად იქნება გამომდინარე იქედან, რომ ქვეყნის განვითარებას და კურს გულისხმობდა მიმართულებას ცხადია. ქვეყნის სახელმწიფოებრივი საჭიროების მქონე საკითხები იქნება ჩვენი კვლევის ძირითადი საგანი და არა ყოველდღიური პოლიტიკური პოლემიკა, დისკუსია თუ ეს დაუთმოთ პოლიტიკურ ორგანიზაციებს და პოლიტიკურ პარტიებს ერთმანეთში. კი ბატონო, რა მოლოდინი გაქვთ თვალინდელი ღონისძიებისგან, რას მიიღებთ შედეგად? პირველ რიგში საუბრის დაწყება იქნება აუცილებელი და შემდგომ ჩვენ თავისუფალი და ძალიან ცივი ტრანსპარენტული ფორმატიდან გამომდინარე წინასწარი პროგნოზი რა თქმა უნდა რთულია. ჩვენი სურვილია რომ ჩავთოთ თითოეული მოქმედი პერსონა და მოქმედი ორგანო, ვინც მუშაობს ნატოს საკითხზე კონკრეტულად ხვალ, ჩავთოთ დისკუსიაში და განვიხილოთ ჩვენი დღევანდელი მდგომარეობა, შევაფასოთ ეგრეთ წოდებული სტატუს quo. და შემდგომ უკვე გამოჩნდება ჩვენც შევისწავლით იმ ჩართული ადამიანების მიერ გამოთქმული აზრის საფუძველზე, რა მიმართულებით უნდა წავიდეთ, გამოვიკვლიოთ ნატოს აქვს სურვილი ჩვენი მიღების თუ ჩვენ გვაქვს სურვილი ნატოში გაწევრიანების. აი ეს სურვილი გვაქვს უბრალოდ რამდენად მყარი. ზოგადად შეფასება აუცილებელი არის ინფორმირებული წყაროების მიერ გამოთქმული მოსაზრების საფუძველზე. და რა რჩება მთავარ გამოწვევებად? ვიდრე ვიხილავთ პირველ კვლევას ამ თემაზე, ვიდრე ვიღებთ დისკუსიის შედეგს. ორგანიზაციისთვის. მთავარი გამოწვევა არის სწორი სტრუქტურული გაერთიანება თითოეული ჩართული რგოლის, რომ არ გამოგრჩეს არავინ და შემდგომ არავის არ დარჩეს შეგრძნება, რომ რაღაც მქონდა ჩართულობის სურვილი და ვერ მიიღო მონაწილეობა. ამიტომ ჩვენ ძალიან ფართო სპექტრი მოვიწვიეთ, შეიძლება დასაწყისისთვის ეს იყოს ყველაზე მიზანშეწონილი. შემდგომ უკვე რა თქმა უნდა, კვლევაზე და ანალიზზე დაფუძნებით შეგვიძლია განსაზღვროთ რა მიმართულებით დაგჭირდება ასეთი ტიპის ღონისძიების ჩატარება. ეს როგორც ვახსენე, არის სალონური, არაფორმალური შეხვედრა, არაფორმალური იმ გაგებით, რომ ეს არ იქნება რაღაც ფართო მასებისთვის ჩატარებული კონფერენცია, როგორც ტარდება არაერთი ნატოს ეგიდით და არა მარტო ნატოს ეგიდით, ბევრი სხვა ორგანიზაციაც ატარებს. ჩვენ დასაწყისში ასეთ განცხადებას ვაკეთებთ, რომელიც ჩვენი ორგანიზაციის საქმიანობის დასაწყისს აღნიშნავს. რამდენად მოიაზრებთ, რომ თქვენს მიერ დამუშავებული მასალა შესაძლებელია იყოს საერთაშორისო ორგანიზაციებისთვის, უცხოეთში მოქმედი ორგანიზაციებისთვის საინტერესო და ხელმისაწვდომი. რამდენად არის დღეს ბაზა ამისთვის და რამდენად არის ასათვისებელი ეს მიმართულება? რა თქმა უნდა, მიმოცვლა არის ორმხრივი. ჩვენი კვლევა იქნება არა მხოლოდ ქვეყნის შინით, არამედ ქვეყნის გარეთ შესაძლებელი და სავსებით სასურველი, არა მარტო სასურველი, არამედ ჩვენი ერთ-ერთი მიზანიც არის, რომ ჩვენ დასავლელ პარტნიორებს მივაწოდოთ ადეკვატური ანალიზი, ადეკვატური კვლევა იმის შესახებ, თუ რა მდგომარეობა არის ამა თუ იმ საჭიროებათა საკითხთან დაკავშირებით, რაც ჩვენ ჩამოვაყალიბეთ და შევასრულებთ სამომავლოდ. რა თქმა უნდა, ჩვენ დიდი სურვილი არის, რომ დასავლელი პარტნიორები ჩვენი ორგანიზაციის ერთ-ერთი ყველაზე მნიშვნელოვანი მიმართულება იქნება. რამდენად განიხილავთ თანამშრომლობას, პარტნიორობას ამ მიმართულებით?
ამ მომენტისთვის არაფერს არ გამოურიცხავთ, გამომდინარე იქიდან, რომ დასაწყისი არის, რა თქმა უნდა, შემდგომ უკვე როდესაც სამუშაო პროცესში გადავინაცვლებთ და მოვახერხებთ, კარგად შევაფასოთ და ანალიზი მოვახდინოთ იმ ყველაფრის, რაც პარტნიორობას ეხება, რო კონკრეტულად შევძლებთ, რომ გავცეთ პასუხი ვისთან იქნება რა მიმართულებით თანამშრომლობა. კი ბატონო, უღრმესი მადლობა მინდა გადაგიხადოთ გაიცემის სტუმრობისთვის და გის რო წარმატება. მე მსმენელს შევახსენებ, რომ გაიცემის სტუმრად დღის არხზე იმყოფებოდა ანალიტიკური ორგანიზაცია ჯეოქეისის თავმჯდომარის მოადგილე გიორგი გეგეჭკორი და სწორედ ამ ორგანიზაციის ეგიდით ხვალ გაიმართება ღონისძიება, სადაც სპეციალური სტუმრის სტატუსით საქართველოსა და სამხრეთ კავკასიაში ნატოს სამეკავშირე ოფისის ყოფილი ხელმძღვანელი ვილიამ ლეხიუ დაესწრება დისკუსიაში სამოქალაქო და საჯარო სექტორის დიპლომატიური კორპუსის წარმომადგენლები და მკვლევარები მიიღებენ მონაწილეობას. უღრმესი მადლობა გისურვებთ წარმატებებს, დაველოდებთ ინფორმაციას, კონკრეტულ კვლევას და შედეგზე ორიენტირებულ გადაწყვეტილებებს და რეკომენდაციებს თქვენგან. აუცილებლად გამყოფებთ საქმის კურსში. უღრმესი მადლობა გისურვებთ წარმატებებს. კარგად,